ხომაო, როგორ უნდა იყოს მაგალითად მორწმუნის მომზადება ზიარებისათვის, როგორ ვქოთ, ანუ აი მომზადებაც მე ვფიქრობ ის უნდა სოდიდან იწყება მომზადება ზიარებისათვის და აი მე ვფიქრობ აი ზოგადად რაც ვთქვი თავში ეს არის მომზადება ჭიშმარიტი მომზადება ზიარებისთვის რწმენა შიში რწმენა და სიყვარული ამაზე ამაზე მომზადება მიაღწევს იგი ვაი ცოტა გავავსოთ ხო ცოტა გავშალოთ ეს თემა აი ადამიანები ანუ მე უხისი ვარ ვერ ვეზიარები და ზოგიერთები არც ეზიარებიან კიდეც და ეუჩებიან კიდეც მოძღვარს ხო ვერ ვეზიარები სოდვილი ვარ და ვინ არის სოდვილი მოდი ესეც ვთქვათ ხო არც არ არის და ჩვენი ქრისტიანობა არ უნდა შემოისაზღვროს მხოლოდ სოდვილებზე ფიქრით სამწუხაროდ ჩვენი ქრისტიანობა ძალიან ბევრისთვის დაფანილია მხოლოდ სოდვილებზე ფიქრით მხოლოდ იმის თქმა რომ მე ყველაზე სოდვილი ვარ და ნაცარდაღლება უნდა ვიაროთ ეს მე და ასე დღეში კი არ უნდა ვარ კი ფაზაში შემოსვლის ისიც არ არის ამას აღარ უნდა ფიშილება. ყველამ ვიცით, რომ ყველამ უნდა გაცემული სოდვილები. ყველა ადამიანის ბუნება არის ერთნაირი და უცხო გალაქტიკიდან არავინ არ მოსულობს, რომ გავფიქროთ ერთმანეთის ხომას ესე. მე ცოდვამ ვერ უნდა დამაშოროს ქრისტესთან. მაგრამ რა თქმა უნდა არსებობენ ცოდვები, რომელსაც სინანული ჭირდება, რასაც გარკვეული დრო ჭირდება, რასაც ეპიდემია ჭირდება, მაგრამ არსებობენ ცოდვები რომლითაც ასე თქვა შეგვიძლია ჩვენ მოვიდეთ ბარციდან და მეზიარეთ. ანუ აი ეს მომენტი უნდა იყოს ერთმანეთს შეზავებული. სოდვილობის განცდა და იმისა სიხარულის განცდა, იმისა რომ ღმერთის დახმარება და შეწევნა მჭირდება. თუ ღმერთთან არ მივიდით, ხო? მაშინ როგორ მივიდით ამ ძალას და მათს? სულ ასე მოშორებული. როგორ უნდა მოემზადო მე არ ვიცი. რადგან უნდა მოემზადო ისე რომ გავხდე ღირსი. არ თუ თქვენ რომელი მიცით მითხარით. სწორედ ეს უღლისობის განცდა, მე ვფიქრობ რომ არის სწორედ უღლისობის განცდა არის საბაბი და საშვე ასე ვთქვათ ზიარებაზე მისასვლელი. ადამიანი თუ ისამოსწოდილია, ოღონდ კიდევ როგორ ცუდად ჩასწავლეთ იცით ადამიანი როდესაც ბარზილის გამოდის მოძღვარი და ბევრი კიდევ ლოცვანი ხელში დგას. ვისაც ბევრი დარჩა წასაკითხი სუბობოში მოქცეულა, ანდრიქვე და მე იწყება უკვე. ამა პირველი ხუთზე წავიდავია. მაგრამ წამოსვისინ გული განიხტაცვა და აბები მივიღე. ამის ლოცვები დამჭა და სამთავრობელი. ანუ რა გამოდის აქ? ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ ვიფიქროთ ღმერთთან შეხვედრაზე, ხო? და ღმერთთან შეხვედრა რა უნდა იყოს? დიდი სიხარული, მე ასე ვფიქრობ, ხოლმეა. მაინც ეს სოდვები გვძლევენ ჩვენ და ეს სოდვები ასე ვთქვათ, იმ სოდვებით ვარ დახინძული ნაკლებად ვფიქრობთ ღმერთზე, თვითონ ზიარებაზე, თვითონ იმ სიწმინდეზე და ეს არასწორია. აი რაღაცნაირად უნდა იყოს ერთმანეთში შეზავებული და მასთან გახარებული სახით უნდა მოდიოდეთ ბარციდან და არა ხშირად აი დავღურილები ხანდახან მინდა ცოტა გაიგო ან კი არ გაიცნო მაგრამ ცოტა ისეთი სიხარული იგრძო მერთან მიდი შესაძლებლად ხო და არა დამჯერ მამასთან გავისენოთ იგავი რომელი გავიცით იგავი აი მეცხოველზე რომელმაც დაკარგა ეს ცხოვარი და 99 ყავს ფარაში და წავიდა ერთი საძებნება წავიდა და რა ქნა ხო ნახა ხო მოიგზია და რა გააკეთე ტყავი გააძრო ცემა დასაჯა არა შევიშვა ის და უთხრა რომ წამოთქვა პადაგაური კარაკაი უთხრა ხო აი ეს უნდა იყოს აი ეს გოგდება ჩვენ ღმერთი აი ეს უნდა წარმოვიდგინოთ და არა ისე რომ იგივე აი მეორე მოსვლასთან დაკავშირებით ხო მეორე მოსვლასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ისეთი ლიტერატურა ვრცელდება აი ზეა აღარ დავახსახები კონკრეტულად ხო დავხსით ხო ინფორმაციების გამო იქ არის მხოლოდ გადმოცემული ასე წიგნებში არაიქასიურებში ხო საშინელებებზე, ომებზე, ღალატზე, ცოდვაზე, რაღაც კატასტროფებზე, მხოლოდ კატასტროფებზე და ქრისტეში და ქრისტეს ადგილი იქ არ არის. არა და მეორე მოსვლა ხო იონის სახარებას როგორ თავდება ხო როგორ უნდა რომ ქრისტე მალე მოვიდეს ეს უნდა იყოს შეხვედრა ღმერთთან და როგორ ღმერთთან დამჟღავნებული თუ დამჟღავნებული ღმერთთან არა არაფერ შემთხვევაში ღმერთი ჩვენი მცით რო არის სიყვარული და მხოლოდ სიყვარულის ერთ-ერთი ყველაზე აღმატებული სახელი ღმერთის არის სიყვარული ის ძველ აღთქმაში რაც იყო ახალ აღთქმაშიც იგივეა კი ღმერთი სამართლიანია მაგრამ მოწყალე სამართლიანი მოდი ესე ვთქვა ის და ადამიანის ცხოვრების საკითხში მე გავგედავ და ვიტყვი ამას ღმერთი ნაკლებად მონაწილეობს ადამიანის
ცხონება, გადარჩენა, ამ ღმერთისგან დაშორება, მასზე დამოკიდებული. მას როგორი დამოკიდებულება აქვს ღმერთთან, როგორ აღიქობს იგი ღმერთს, მისი წარმოდგენები როგორია ღმერთს. ღმერთი ვიმეორებ ჩასაფრებული რაღაც ეციური ძალა არ არის, რომელიც აი ვითვალთვალებს რა შევცოდეთ, რომ იმის გამო დავისაჯოთ. არანაირ შემთხვევაში ის მოსიყვარული მამა მიასებს სალმონი გაიხსენე წყალობასა და სამართალსა გაქიმდე შემიფალო. წყალობა და სამართალი შეზავებული ერთმანეთში. ღმერთს ასალკე არ უნდა თქვა, არც ის უნდა თქვა, რომ ღმერთი ყველას აცხობებს. და არც ის თქმა შეიძლება, რომ ღმერთი დაჭის ყველა საშნელი სამჟავო როგორც ასეთი სახარებაში არ აქვს. ეს უფრო ცოტა გვიანდელი ტერმინია და იგი უფრო პედაგოგიური მოსაზრებით შემოიტანა ეკლესიამ. საშნელი სამჟავო. საშნელება იქნება, რა თქმა უნდა, როცა ადამიანი ღმერთს დაშორდება, დამეთანხმებით, ხო? მე მიხვდება იგი იმ საშინელებას თუ სად აღმოჩნდა. თორე ღმერთი ვინმე და ისიც ხო ჩვენი არჩევანია, რომ ჩვენ დაგანს როგორც 64 ისე ჯოჯოხეთი. აქ ღმერთი რაშუაში როგორ შეიძლება ღმერთი ადამიანის ხიჭი გააგზავნოს. ეს ჩვენი არჩევანია და ეს ჯოჯოხეთის ხო უცბად არ შემოიჭეროს ცხოვრებაში, ისტორიაში. ეს ნელ-ნელა მზადდება კაცობრიობაში თითო ადამიანის გულშიც და შემდგომ ხდება ის, რომ ადამიანს აღარ უნდა ღმერთი. მე ესე ვფიქრობ ამ საკითხთან დაკავშირებით.